მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევსმა მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძეა დღევანდელ და ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ ბე ჰეპატიტის ვირუსის შესახებ ზოგადად რა არის იგი რამდენად არის გავრცელებული როგორ ხდება მისი გავრცელება როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა მკურნალობა ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი მოგესალმებით ქალბატონო მაია და მადლობას გიხდით ჩართვისთვის მოგესალმებით. თავდაპირველად მოახსნათ ზოგადად რა არის ქალბატონო მაია ბე ჰეპატიტის ვირუსი ზოგადად და რამდენად არის იგი გავრცელებული მსოფლიოში და ჩვენთან საქართველოში. ბე ჰეპატიტის ვირუსი ეს არის ვირუსი, რომელიც ძირითადად აზიანებს ღვიძლს. ძალიან გავრცელებულია მთელ მსოფლიოში და მათ შორის ჩვენთანაც. საქართველოში მოზრდილი მოსახლეობის ყოველ მეოთხეს ბე ჰეპატიტის ვირუსი ჰქონია ან აქვს. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ ყველა მათგანს ამჟამად პრობლემა აქვს და ქრონიკული ინფექცია აქვს. იმათ შორის, ვისაც ბე ჰეპატიტი ემართება, დაახლოებით 5-10% სისხლში რჩება ვირუსი, ანუ ქრონიკული ბე ჰეპატიტი ემართება. დანარჩენები თვითგანკურნებით დაასრულებენ ამ ინფექციას და მთელი ცხოვრება აქვთ ეგრეთ წოდებული ანტისხეულები, ანუ დაცულები არიან ბე ჰეპატიტისგან. და საქართველოში ახლა დღეის მდგომარეობით დაახლოებით 80.000-მდე ადამიანი ცხოვრობს, ვისაც აქვს ქრონიკული ბე ჰეპატიტი, ანუ ამჟამადაც აქვს სისხლში ვირუსი. გასაგებია. რა სიმპტომებით შეიძლება გამოვლინდეს ზოგადად ბე ჰეპატიტი, აი რა შეიძლება მიაქციოთ ყურადღება? როდესაც თავიდან იჭრება ვირუსი სისხლში, ანუ მწვავე ინფექციის პერიოდში, კლასიკურად როგორც ჩვეულებრივ სტანდარტულად ჰეპატიტების დროს სიმპტომები შეიძლება იყოს სიყვითლე, საერთო სისუსტე, გულის რევა, მშავდის გამოქება და ასე შემდეგ. თუმცა საკითხი ესე დგას, რომ უმრავლესობა სიმპტომი საერთოდ არ აქვს, ამიტომ ადამიანი ვერც კი გრძნობს, რომ ვირუსი მოხვდა მის სისხლში. და ზოგჯერ თვითგანკურნებაც ისე დგება, რომ არც კი იციან ადამიანებმა, რომ გადატანილი ქონიათ ბე ჰეპატიტი და ამას შემთხვევით ვიგებთ ხოლმე ანალიზების დროს. და იმათ, ვისთანაც დარჩება ქრონიკული ბე ჰეპატიტი, აქაც შეიძლება წლების მანძილზე სრულიად უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს, თუმცა შეიძლება ჰქონდეთ საერთო სისუსტე, მარჯვენა მხარეს სიმძიმის შეგრძნება, რაღაც ესეთი გაურკვეველი ზოგადი სიმპტომები. მაგრამ წლების მერე ქრონიკული ინფექციის მქონეების ნაწილს შეიძლება განუვითარდეს ღვიძლის ციროზი, რომელიც თავის მხრივ შეიძლება გადაიქცეს ეგრეთ წოდებულ დეკომპენსირებულ ციროზად, ანუ როდესაც ღვიძლი თავის მოვალეობას ვეღარ ასრულებს სათანადოდ. და ასევე შეიძლება განვითარდეს ღვიძლის კიბო. ასეთ სტადიაზე უკვე რა თქმა უნდა იწყება საკმაოდ მძიმე სიმპტომები, მუცლის გაბერვა, ანუ სითხის ჩადგომა, ძლიერი საერთო სისუსტე და პაციენტი თანდათანობით სამწუხაროდ მძიმდება შესაბამისი ჩარევის გარეშე. და აი ყველაზე მნიშვნელოვანი გავრცელების გზები დაინფიცირება როგორ ხდება რაც ყველაზე მეტად აინტერესებს ხოლმე მოსახლეობას და ასევე ანუ როგორ ხდება მისი გავრცელება და რისკ ჯგუფებით თუ ყავს ასევე და რისკ ჯგუფებზეც რომ ვისაუბროთ. ბე ჰეპატიტი ძირითადად გადაეცემა სისხლის გზით, ანუ არასტერილური ინსტრუმენტების გამოყენებით, სისხლის შეუმოწოველი სისხლის გადასმით და ასე შემდეგ. მაღალი აქვს საკმაოდ სქესობრივი გადაცემა, ანუ 30%-ში, მაგალითად სი ჰეპატიტის დროს სქესობრივი გადაცემა ძალიან დაბალია, მაგრამ ბე ჰეპატიტს ამხრივ ბევრად უფრო მაღალი მაჩვენებელი აქვს, ასევე გადადის დედიდან ბავშვზე. შესაბამისად, რისკ ჯგუფებს წარმოადგენენ ის ადამიანები, ვისაც რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო ხშირად უწევთ სისხლთან კონტაქტი, მაგალითად ნარკოტიკების ინექციური მომხმარებლები. ასევე შეიძლება გადაცემა მოხდეს მაგალითად სალონებში, სტომატოლოგიურ დაწესებულებებში ან სხვა სამედიცინო დაწესებულებებში, თუ არ არის სათანადო დეზინფექცია და სტერილიზაცია, ტატუ და პირსინგი. ასევე დაუცველი სქესობრივი კონტაქტების დროს. ძირითადად ეს არის რისკ ფაქტორები საქართველოში. კი ბატონო. და მთავარი აი დიაგნოსტიკა როგორ ხდება, რა კვლევები არის საჭირო და რა უნდა ჩაიტარო ადამიანებმა, რომ დაადგინონ რომ ნამდვილად აქვს თუ არა ბე ჰეპატიტი. თავდაპირველად თუ ატარებთ კვლევას, ორ კვლევას, ერთი თვითონ ბე ჰეპატიტი აქვს თუ არა ადამიანს ამ წუთას, ანუ ანტიგენი ქვია ამ ტესტს ბე ჰეპატიტის, და მეორე ანტისხეულები, რომ თან ამავე დროს ადამიანმა იცოდეს, როდესმე ხომ არ აქვს გადატანილი ბე ჰეპატიტი. თუ აქტიური ფორმა აქვს, მერე უკვე ვაგრძელებთ კვლევას, ვითვლით ვირუსის რაოდენობას, ღვიძლის მდგომარეობას ვაფასებთ, ღვიძლის დაზიანების ხარისხს და ასე შემდეგ, რომ გადაწყდეს საკითხი, ჭირდება ადამიანს მკურნალობა თუ არა, და თუ არა აქვს არც გადატანილი და არც აქტიური ფორმა, ასეთ შემთხვევაში ვთავაზობთ ვაქცინაციას.
იმიტომ რომ 2003 წლის მერე საქართველოში მასიურად დაიწყო ვაქცინაცია და ეს თაობა პრინციპში თითქმის სრულად არის აცრილი, მაგრამ 2003 წლამდე დაბადებული ადამიანები იშვიათი გამონაკლისების გარდა არ არიან აცრილები. ამიტომ ვისაც არ აქვს გადატანილი B ჰეპატიტი, უნდა აიცრას, რომ სამომავლოდ ეს დაავადება პრობლემად არ გადააქცეს. და დიაგნოსტიკა, როგორც წაგანა თქვი, ძირითადად შედგება თვითონ ვირუსის შესახებ კვლევებისგან და ღვიძლის მდგომარეობის შესაფასებელი კვლევებისგან. თქვენ ვაქცინაცია ახსენეთ და აქვე ჩაგეკითხებთ, ანუ ამას მნიშვნელობა აქვს აქვს მაგალითად სრულას აქვს უნდა ისწრას ადამიანი ბავშვობაში თუ და ეს ვაქცინაცია რამდენ ხანში ერთხელ ხდება? მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა, ეხლა უკვე რადგანაც სახელმწიფოში ჩვეულებრივ ბავშვთა იმუნიზაციის კალენდარში შედის, რაც ადრე მით უკეთესი, ანუ ახალშობილებს პირდაპირ სამშობიაროში ცრიან და შემდეგ უკვე რამდენიმე ვაქცინა პოლიკლინიკაში, მაგრამ თუ ადამიანი ბავშვობაში აცრილი არ არის, ნებისმიერ ასაკში თავისუფლად შეუძლია და უნდა აიცრას კიდევაც. ვაქცინაცია ერთი კურსი, სულ სამჯერადი ვაქცინაცია მოზრდილებისთვის და როგორც წესი მთელი ცხოვრება მიყვება. თუმცა 10-15 წლის შემდეგ აცრიდან მაინც ურჩევთ ხოლმე, რომ თუ შესაძლებელია ჩაიტარონ ანტისხეულების ტესტი, ანუ ვაქცინის შემდეგ იმუნიტეტი შეაფასონ, რომ ხომ არ არის საჭირო თავიდან რევაქცინაცია. თუმცა ოფიციალური რეკომენდაციით დღევანდელი მდგომარეობით ერთხელ ჩატარებული სრული ვაქცინაციის კურსი B ჰეპატიტზე საკმარისია მთელი ცხოვრების განმავლობაში. კი ბატონო, და კიდევ ერთი რაც გვაინტერესებს არის B ჰეპატიტის ინფექციების დროს, ანუ სხვა ვირუსის ჰეპატიტების არსებობა თუ არის შესაძლებელი, როცა თქვათ უკვე B ჰეპატიტი გაქვს დადგენილად. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული D ჰეპატიტის ვირუსი, იგივე დელტა, ზოგი დელტას ეძახი, ზოგი დეს, რომელიც მხოლოდ B ჰეპატიტის მქონეებს ემართება. ანუ ცალკე D ჰეპატიტის ვირუსი ადამიანს ვერ დაემართება, იმიტომ რომ აწყობისთვის იყენებს B ჰეპატიტის ვირუსის სტრუქტურებს. ამიტომ ვისაც B ჰეპატიტი აქვს, პერიოდულად ვუტარებთ კვლევას D ჰეპატიტზეც. ეს ძალიან სპეციფიურია ეს ვირუსი, მაგრამ ისე ზოგადად როგორც ნებისმიერი ვირუსი შეიძლება სხვა ვირუსთან ერთად კონდეს ადამიანს. მაგალითად, არაერთი შემთხვევაა, რომ B ჰეპატიტის მქონეს ასევე აქვს C ჰეპატიტი. შეიძლება კონდეს HIV ინფექციაც და ასე შემდეგ. ეხლა 2 და 3 ინფექცია ერთდროულად შეიძლება ერთ ადამიანს კონდეს, მაგრამ ყველაზე სპეციფიური აი ეს არის, რომ D ჰეპატიტი მხოლოდ B ჰეპატიტის მქონეებს ემართებათ და სამწუხაროდ D ჰეპატიტი საკმაოდ ართულებს სიტუაციას და არ უნდა გაგვეპაროს და უნდა ხშირად ვაკონტროლოთ ეს ადამიანები, იმიტომ რომ D ჰეპატიტი ერთ-ერთი შედარებით რთულად მიმდინარე ჰეპატიტია. და როგორ დავიცვათ თავი B ჰეპატიტისგან, ასე როგორ ავიცილოს თავიდან B ჰეპატიტი? ნაწილობრივ ჩვენ ვილაპარაკეთ ვაქცინაზე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აი D ჰეპატიტი ვახსენე და B ჰეპატიტის ვაქცინა იმით არის უნიკალური, რომ ორი ვირუსგან ერთდროულად იცავს, იმიტომ რომ თუ B ჰეპატიტზე ადამიანი აცრილია, B რომ არ დაემართება, შესაბამისად D ჰეპატიტიც აღარ დაემართება. ამიტომ ვაქცინაცია არის გადამწყვეტი. მაგრამ ისე ზოგადად, როგორც სისხლის გზით გადამდები ინფექციების პროფილაქტიკა, ეს არის დაუცველი სქესობრივი კონტაქტებისგან თავის შეკავება, სამედიცინო დაწესებულებების სალონების მიერ დეზინფექცია, სტერილიზაციის წესები, ზედმიწევნით დაცვა, ბინის პირობებშიც უნდა ვეცადოთ, რომ თუნდაც ოჯახის წევრის იყოს, არ აქვს ამას მნიშვნელობა, ჩვენ ბოლომდე არ ვიცით ჩვენი ოჯახის წევრი რა ინფექციებს შეიძლება ატარებდეს, ხო? ამიტომ ბასრი იარაღები ოჯახის პირობებში, მაგრატელი, საპარსი, გველი ჯაგრის და ასე შემდეგ კაცად უნდა იყოს იზოლირებული და სამწუხაროდ ხშირია ხოლმე ოჯახის პირობებში ამ ტიპის ინსტრუმენტების საერთო გამოყენება ჯაგრის ნაკლებად, მაგრამ მაგრატელი და საპარსი და ამით გადაცემაც შესაძლებელია. ანუ მაქსიმალურად უნდა ვერიდოთ სისხლთან კონტაქტს და ეს არის დაცვის საუკეთესო საშუალება. ბატონო, და რამდენად მნიშვნელოვანი არის ახლა სკრინზეც რომ ვისაუბროთ, ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი როგორც მაგრამ თქვენ კიდევ ერთხელ რომ გავამახვილოთ ყურადღება, რამდენად მნიშვნელოვანია სკრინინგის ჩატარება? სკრინინგი ზოგადად ყველა დაავადებაზე ძალიან მნიშვნელოვანია. რა სკრინინგიც არსებობს, მოწოდებულია ის, რომ ადამიანებმა ეს გამოიყენონ პერიოდულად. ჩვენ ვიცხრობთ ქვეყანაში რამდენიმე სკრინინგ პროგრამა, არა მარტო ინფექციებზე, მაგალითად სიმსივნურ დაავადებებზე და ასე შემდეგ, და როცა შანსი მეძლევა ყოველთვის ხალხს უსვამ, რომ ყველა სკრინინგის პროგრამა უნდა იყოს კარგად ათვისებული, თუმცა სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობა ამას ნაკლებად იყენებს. B ჰეპატიტის სკრინინგი იმ ადამიანებში, ვინც იცის, რომ არა აქვს გადატანილი, იმიტომ თუ ვიცით, რომ გადატანილი გვაქვს B ჰეპატიტი, მაშინ აღარ გვჭირდება რა თქმა უნდა სკრინინგი.
ასევე აცილებსაც აღჭირდებათ, მაგრამ თუ ვაქცინაცია არ აქვს ჩატარებული ადამიანს და არც გადატანილი არ აქვს ბ-ჰეპატიტი, ცხადია პერიოდულად მნიშვნელოვანია, რომ ჩაიტაროს სკრინინგი, რომ არ გაიპაროს ინფიცირების მომენტი. და რამდენ ხანში ერთხელ არის რეკომენდირებული, რომ ვთქვათ ჩავიტაროთ სკრინინგი? ზოგადად საშუალოდ აი ცე-ჰეპატიტზეც მაგალითად და აქაც დაახლოებით ესე 6 თვეში ერთხელ გვაქვს აღებული ეს, მაგრამ ბ-ჰეპატიტზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ. სკრინინგი კარგია, მაგრამ რა თქმა უნდა ჯობია ავიცრათ და შესაბამისად მერე უკვე სკრინინგის საჭიროებისგანაც თავისუფალი ვიქნებით. და ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა ხშირად ვთქვამ ხოლმე ამ კითხვას, არის თუ არა ბ-ჰეპატიტი საბოლოოდ განკურნებადი? სამწუხაროდ არ არის საბოლოოდ განკურნებადი, ისევ და ისევ განსხვავებით ცე-ჰეპატიტისგან, რომელსაც რამდენიმე თვიანი მკურნალობით სრულად იკურნება პაციენტი. ბ-ჰეპატიტის მკურნალობა მიზნად ისახავს არასრულ განკურნებას, არამედ იმას, რომ მივახციოთ ვირუსის ნულამდე დაყვანა და შესაბამისად აღარ გრძელდება ამ დროს ღვიძლის დაზიანება და პაციენტი თავის ჯანმრთელად გრძნობს, თუმცა სულ უვადოდ იმყოფება მედიკამენტზე. საბედნიეროდ ამ მედიკამენტს გვერდითი მოვლენა არ აქვს, თუმცა ზოგჯერ პაციენტები ამაზე წუხან, რომ მუდმივად მედიკამენტი უნდა მოიხმარონ, მაგრამ დამეთანხმებით ასეთი დაავადება ძალიან ბევრია, მაგალითად ვისაც აქვს ცნების პრობლემა, მუდმივად იმყოფებიან წამლებზე, ფარისებით ჯირკვლის და ასე შემდეგ, ამიტომ აქაც ესეთი უჩვეულო არაფერია, მაგრამ მოკლედ ბ-ჰეპატიტს ესე ბოლომდე დღევანდელი მედიცინა ვერ კურნავს, თუმცა აკონტროლებს, ვირუსი დაყავს ნულამდე, ეს კი უკვე მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ ვირუსი ვეღარ აგრძელებს დაზიანებას ღვიძლის და ადამიანის თავის პრაქტიკულად ჯანმრთელობას. და ეთერის ბოლოს მინდა გითხოთ, ქალბატონო მაია, მადლობა ასეთი ამომწვრევი პასუხებისთვის. აი, რა პროგრამები არსებობს ზოგადად ბ-ჰეპატიტის გარშემო ჩვენს ქვეყანაში? არის თუ არა ეს პროგრამები უფასო და ან რისთვის არის ხელმისაწვდომი? ამაზეც რომ ვისაუბროთ და ამით რომ შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი ეთერი. ბ-ჰეპატიტის სახელმწიფო პროგრამა სულ ახლახან ამოქმედდა, რამდენიმე კვირაა და რამდენიმე კლინიკა უკვე ჩართულია. გულისხმობს უფასო სკრინინგს და მათთვის, ვისაც უკვე დადასტურებული აქვს ქრონიკული ბ-ჰეპატიტი, ღვიძლის დაზიანების შეფასების კვლევებს. ვისაც ღვიძლის დაზიანება აქვს მეორე ხარისხი და მეტი, იმათ წელს უკვე 2024 წელს უტარდებათ დანარჩენი კვლევებიც უფასოდ, ანუ ვირუსის რაოდენობა, ღვიძლის ფუნქციები და ასე შემდეგ, და ფასდება მკურნალობის საჭიროების საკითხი და სექტემბრიდან უკვე ასეთ ადამიანებს შეუძლიათ მედიკამენტიც მიიღონ უფასოდ, რომელიც აქვე მინდა ვთქვა, რომ ბევრ ადამიანს ვისაც სჭირდებოდა, სამწუხაროდ იმის გამო, რომ რთული იყო ფინანსურად მათთვის, როგორც წეღანაც თქვი, მთელი ცხოვრება წამალზე არიან და ამიტომ საკმაოდ დიდი ფინანსური ტვირთი იყო, ზოგი ვერ იტარებდა მკურნალობას, ამიტომ ძალიან კარგია, რომ ამას ახლა სახელმწიფო პროგრამის ხარჯზე შეძლებენ. ვისაც აქვს ღვიძლის დაზიანება მეორე ხარისხზე ნაკლები, მათი ჩართვა პროგრამაში უკვე მოხდება 2025 წელს. წელს პროგრამა ცდილობს, რომ უფრო მეტად დაფაროს ის ადამიანები, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება, ანუ ვისაც უკვე აქვს ღვიძლის დაზიანების ნიშნები. გასაგებია, ეს სრულად უფასოდ არის ხომ, როგორც უკვე აღნიშნე? მთლიანად, როგორც დიაგნოსტიკა, ისე მედიკამენტი იქნება უფასოდ, ისევე როგორც ეს არის ცე-ჰეპატიტის პროგრამის ფარგლებში, რომელიც, როგორც ვიცით, 2015 წლიდან მიმდინარეობს საქართველოში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაია ჩართვისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდეთ ბ-ჰეპატიტთან დაკავშირებით და ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. მე კი ჩვენს სმენელს შევახსენებ, რომ მადლობა. დღევანდელ გადაცემაში საუბრობთ ბ-ჰეპატიტის ვირუსის შესახებ, ზოგადად რა არის, როგორ ხდება მისი გავრცელება, თავი როგორ უნდა დავიცვა, ავირიდოთ იგი თავიდან, მკურნალობა, დიაგნოსტიკა, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. მადლობა ქალბატონო მაია, დაგემშვიდობებით. მადლობა, კარგად ჩანდით.